Tempus non Biblia, alors dame de Brice, Obrist, à l'époque ils ont eu tout le rôle d'être les Stabs comme Zouan Yves, National Yves Stabs. Là, la modèle de Pirone Bakid de Massachda, le Mamou Bakarda, daté de Ganskadeva. Les Satinab, le Titros, les Gilles, comme le Chou, la race agressive ou l'obit, là, Kondas, quoi, l'espoir, moto de bébé. Ça intéresse aussi Sarijo, Mamou Bakarda, en chantre, j'ai Fabs Moutsmebi. Ერთი მოწმეარი აპარატის უფროსი, რომელიც იყო გამგებლობაში, მეორე მოწმეც ასევე სამსახურის უფროსია. ახლა მე არ ვიცი, ხა უხეში შედარება არ გამომივიდეს, მაგრამ მე ლამ თავის კუდი მოწმედ მოიყვანავა, აი ესეთი მდგომარეობა აქ შეკრული. რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად რა მოხდა, ახლა მე ვერ დავუშვებ იმას, რომ მან ან ვიღაცას შეაგინა, ან რაღაც შეურაცხყოფა მიაყენა, შეიძლება ამ ემოციური ფონზე იყო რაღაცა მოწოდებები თქვათ, მაგრამ მას თავისუფლად შეუძლია გამოხატოს თავისი აზრი და ამ შემთხვევაში შეიძლება ხმამაღლა ითქვას, რომ მე მის დანაშაულს ამ საქმეში ვერ ვხედავ. არაერთი შემთხვევაა, როგორც ოცნების წევრები არის დაკავებული, ასეთი მაგალითია მესტიაში, სხვაგან კასპში 23 კაცამდეა საერთოდ დაკავებული და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს პირიქით საზოგადოებას და ხალხს განაცხობს ისევ ნაციონალური მოძრაობის საწინააღმდეგოს.